Ამ თემაზე საუბრობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანის თქმით, ფარული აუდიო, ვიდეო აუდიო ჩაწერა თუ ის არ ხორციელდება მოსამართლის ბრძანების საფუძველზე წარმოადგენს პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის ხელყოფას და დანაშაულს. ინსპექტორი მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ შეისწავლონ აღნიშნული საკითხი. Ყველა საპროცესო მოქმედება უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ დადგინდეს რა ტექნიკური საშუალებებით, ვის მიერ, რა მიზნით მოხდა აღნიშნული მასალის მოპოვება. მეორე, ამ საკითხმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმის მნიშვნელობას, რომ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის მაღალ სტანდარტს დაამკვიდრებს ქვეყანაში, არის აუცილებელი. და მესამე, ჩვენ ყველას გვინდა ვთხოვოთ, რომ თავი შეიკავონ მასალის ტირაჟირებისგან, რომელიც შეიცავს არამხოლოდ თანამდებობის პირების, არამედ კერძო პირების საუბრებს. მე რამდენადაც ვიცი, დღის წესრიგში, რატომ გავრცელდა მედია საშუალების მიერ სამართლებრივ ჭრილში, ეს საკითხი არ განიხილება. ინფორმაციის გავრცელებაში, რომელიც მედია საშუალებას აქვს, ამ თვალსაზრისით პრობლემები მე ვფიქრობ, რომ